გრუბლოვანი ტექნოლოგიები და სარეზერვო ასლების წარმოება. ხშირად ადამიანები შეცდომას უშვებენ და საჭირო მონაცემებს შლიან, ან ინციდენტის შედეგად ეშლებათ. ბუნებრივი კატასტროფები, მაგალითად წყალდიდობა, მიწისძვრა ან ხანძარი, ასევე შესაძლოა მონაცემების დაკარგვის მიზეზი გახდეს. სარეზერვო ასლი არის ჩვენი ინფორმაციისა და მონაცემების, დოკუმენტები, სურათები, აუდიო ფაილები, ვიდეო ფაილები და სხვა ერთად თავმოყრა და შენახვა განცალკევებულ მოწყობილობაზე, იქნება ეს გარემყარი დისკი, USB მეხსიერება თუ ეგრეთ წოდებული cloud სერვერები. სარეზერვო ასლი გვჭირდება იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ დავკარგავთ ჩვენს დოკუმენტებზე წდომას ფაილების დაზიანების გამო. კრიტიკული მნიშვნელობისაა სარეზერვო ასლების წარმოების სიხშირე და დროის ფაქტორი. Თუკი ინფორმაცია კრიტიკულია და ყოველდღიურად იცვლება, რეკომენდირებულია სარეზერვო ასლის ყოველდღიური წარმოება. სარეზერვო ასლი დაცვის ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური საშუალებაა, მაგრამ ის შეიძლება ძალიან ძვირი იყოს ფინანსური თვალსაზრისით. მონაცემებისა და ინფორმაციის სარეზერვო ასლების შექმნა რამდენიმე მეთოდით არის შესაძლებელი. მათ შორისაა USB მეხსიერება და გარემყარი დისკი. Ღრუბლოვანი სერვისები, როგორიცაა Dropbox-ი, Google Drive-ი და სხვები. კომპიუტერის მყარი დისკი, თუმცა ეს მეთოდი არ არის რეკომენდირებული. ორგანიზაციულ სტრუქტურებში შესაძლებელია ინფორმაციული ტექნოლოგიების დეპარტამენტის სპეციალისტს მოსთხოვოთ სარეზერვო ასლებისთვის FTP ან SharePoint სერვერებზე ადგილის გამოყოფა.